მოიცადე, ჩირლიდერები არ მოდიან? არ მოდიან, არავის არ დაუპატიჟია. ღმერთო ჩემო, ჩირლიდერები არ მოდიან, მაშინ მოვიგებთ. მეამბოხეებს რატომ არავინ დაუძახეთ? ბაჭიებო, ძალიან ცუდი ამბავი მაქვს. მასკოტ, არ შეიძლება ქალების საპირფე არშოში შესვლა. ცუდი ისაა, რასაც გომბეშუები გეგმავენ. კონკურსის შესახებ გაიგეთ? რა საცურაო კოსტუმი, მასკოტ, რას ამბობ? კონკურსი ერთ საათში იწყება, ყველა გოგო საცურაო კოსტუმებში იქნება და ბიჭები საუკეთესო ფორმას აირჩევენ. ვა, ეგ საინტერესოა. და ეს ბაყაყებმა მოიფიქრეს? და ჩვენ რატომ არ ვიცით არაფერი? საუკეთესო ფორმა ჩვენ გვაქვს სკოლაში. დამშვიდით გოგოებო, აუცილებლად წავალთ ამ შეჯიბრზე. ხო, მაგრამ თქვენ იქ არ იქნებით, გომბეშუებმა გადაწყვიტეს, რომ თქვენ არ გითხრან. წავალთ მაინც. გოგოებო, კოსტუმები გვაქვს? იანა, ვიპოვით. ხო, ჩვენს გასახდელს ყველაფერი აქვს. ისე გოგოებო, ახალი გომბეშუები მაგრები არიან. კონკურსზე გნახავთ. მეგობრებო, ახლა კონკურსი იწყება, სკოლაში საუკეთესო სხეულის ფორმის გამოს ავლენებთ. მივესალმოთ გომბეშუებს, სკოლის მწვანე ჩირლიდერებს, ვხედავ რომ ისინი კარგ ფორმაში არიან. გამარჯობა. ახლა კი მივესალმოთ სკოლის გოგოებს, სალათისფერს, მიას და ლეილას.